Страсбургში Жан-Клод Миньонმა ჩაატარა სადილი, სადაც იყო დაპატიჟებული საქართველოს პრემიერ-მინისტრი, არ იყო დაპატიჟებული საქართველოს ოპოზიცია და იყო დაპატიჟებული ალექსეი პუშკოვი. ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, რომ ეს მისთვის მოულოდნელი იყო. გჯერა თუ არა ამის ასეთი მოულოდნელობის და რაზე შეეძლოთ მათ იქ საუბრად? Არა, მე ნამდვილად არ ვშლელა, არ ვჯერა ამისი. Არ ჯერა, იმიტომ რომ ასეთი სადილებზე დამწერთა სია წინასწარ არის ხოლმე ცნობილი. Да, это сам цухарова, роца сети мартиви ткули, че цилос вигаца ром, ше и вонос азгадо беше стомаш. А си рагаца би архтеба. Роца ари магали дони ше худра да имартеба опциалу садили, и дам срета вина оба ари снобили. Ратом дама ламанес. Ну, албат им интерес азгадо беба, ама са рари кос каргат. Там архаз гау ге барьер, ур ше или ба сакутари политикури партнеры би армии цио, ар да эсро нам садилсте, да эсро сам нам дрос шени. Пирда бирдот кот, тери. Ромати оккупанти წარმოადგენელი. Შესაძლოა თუ არა მათ რამეზე მოელაპარაკათ? თავისთავად თეორიული შესაძლებლობა ცხადი არსებობს და შეიძლება სწორედ ამიტომაც არ მიიწვიეს პოლიტიკური ოპონენტები, მაგრამ ამაზე ახლა მეც არ წუნო განცხადების გაკეთება ცხადი არ შემიძლია.